მოგესალმებით მეგობრებო, მე ვარ Gamer GG 2008 და დღეს წარმოგიდგენთ Brawl Stars, როგორც უკვე ხედავთ. დღეს, ანუ უფრო სწორად გუშინ, ჩემმა დამ, ჩემს ყველაზე პატარა აკაუნტზე დამიგდო, როგორც ხედავთ, ფემი და დღეს ჩვენ ფემით გვექნება გეიმპლეი, როგორც უკვე თქვენ ხედავთ, მეგობრებო, ცოტა ჩაუწიოს ხმას, თორე ჩემი ხმა აღარ ისმის. და დავიწყოთ აბა უკვე, როგორც ხედავთ, ვართ 1814 თასზე, 15 თასზე და გვყავს 14 ბრავლერი, იმედია კიდევ რამეს დავაგდებთ. ამ აკაუნტზე გვაკლია ხუთი ტროფი რუადი, ორი სუპერ რეირ ბრავლერი და ოთხი ეპიკი. ყველა მისტიკი, ყველა ლეგენდარი და დავიწყოთ აბა უკვე მეგობრებო, როგორც თქვენ უკვე ხედავთ, თამაშს ვიწყებთ და იმედია კარგად გავართმევთ თავს და მეგობრებო, ერთ წამს დაგიბრუნდებით. აა, მოდი, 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 არა. მაცივარში შედე. მაცივარი. აა აუ, რაღაცა ის იყო, არ დავაპაუზე. ეს კი კიდე ჩემი აკაუნთია, იმენა რამოდენი აკაუნთები მაქვს. ეს ჩემ დას ვაჩუქე მეგობრებო. 1283 თასიანია და 10 ბრავლერიანი, ერთი სუპერ რეირი არის და ერთი რეირი აკლია. ელ პრიმო მეგობრებო და დაგიბრუნდით მეგობრებო. და აი ეს გავტეხოთ ეს ყუთი. ავიღოთ ერთი power cube-ი. ნიტ, აუ ეს ნუ ძალიან ცუდი არის რო ფანტება იქით აქ ტყუიები, მაგრამ დემეიჯი კარგი აქვს. ფემს. ეპიკ ბრავლერი არის, სიცოცხლეც ბოლომად აქვს და რავი აბა. თუ მოგეწონათ ეს ვიდეო, დალაიქეთ, გამოიწერეთ არხი და ეს ვიდეო ავიყვანოთ 10 ლაიქზე. 10 ლაიქი. სად ეს ბული. როგორც ხედავთ, ფოტო შევიცვალე YouTube-ზე და აღარ მაყენია იგივე. ანუ Brawl Stars-ის ფოტო აღარ მიყენია. დავიყენე რაღაც ფოტო არის, Foxy ხატია და რავი, თუ ფოტოც მოგეწონათ, დაწერეთ კომენტარებში, თუ არ მოგეწონათ, რა ფოტოს მისცემთ, ისიც დადეთ კომენტარებში, რომ ნახო მეც და დავიყენო ის ფოტო. რავი, თუ მეც მომეწონა რა, რა ფოტო გინდათ დაწერეთ, ანუ თუ მოგწონთ და თუ არ მოგწონთ, ეგეც დაწერეთ. და რა რომელი ფოტო მოგწონთ, რომ ისე რომ დავიყენო, ეგეც თვითონ ფოტოც დადეთ რა. ეხა ვითამაშოთ შელით. ძალიან პატარა რანკზე ყავს, 7 რანკზე და power 6-ზე. მალე რანკს გაუტოლდება power-ი. თუ ერთხელ კიდე გავაძლიერეთ და არ შეიმჩნიოთ, წყალი უნდა დავლიო. სუპერი ცოტა უმიზეზოდ დავხარჯე. არ უნდა გამომეყენებინო, მაგრამ არა უშავს. ავიღოთ ეს ყუთი. ავიღოთ ორი power cube გვაქვს ჯამში. HP-ც ბოლომად გვაქვს. ეს ჯექი არის, იქ ყოფილა ჯექი, მოდი ჯექი. მოდი ჯექი, მოდი. ეგ არის ჯექიც გავანადგურეთ, ორი power cube ჯექი მოგვცა და ჯამში გვაქვს ხუთი power cube. უკვე ექვსი. იქით კოლტი არის მგონი. იქით კიდე ერთი power cube არის. ავალ და გავტეხავ. ოპა, ოპა. ოჰო, ორ ტყვიაში ტეხავს იმენა, მაგარია. ზონაში მოკვდა. ეგ არის 24 ლეველაპზე მოგვცა 20 თოუკენი. წამო ბოს გეიმით ვითამაშოთ. ერთი ხელი რატომაც არა.. და ეს ვიდეო ცოტა ძალიან პატარა გამოგვივიდა, რავი და კაი, 10 ლაიქს აღარ გთხოვთ. 5 ლაიქსი ავიყვანოთ, იმიტომ რომ პატარა ვიდეო გამოვიდა. და დიდი ხანი ვერ უყურებდით. თუ გინდათ, რომ ჩემ არხზე დაიდოს Minecraft-ის ვიდეოები, დამიწერეთ ეგეც კომენტარებში. ოპა, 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 გადი ბიჭო, არა, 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 ბიჭო, არა ბიჭო. არა, არა, ცოტა HP მაქვს, რა ცოტა HP, რა ცოტა HP. ო, ეს 8 ბიტი არის ძალიან ნელი და აუ 8 ბიტი სუპერი გატეხეს. არა უშავს, ეხა მომსდევს რობოტი. აა 8 ბიტი. ო, ეს სუპერზე არ მევასებობსო, ეგ არის. 8 ბიტიც მოკლეს. არა, არა, გადარჩა ბიჭო, გადარჩა. აუ, არა, არა, მარტო მე ვარ. მარტო მე ვარ დარჩენილი. გადი! არა, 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 გაჩნდა ჩემი იანი, გაჩნდა ბროკი. იეს, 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 გაიქცა იქით. სად დაგაზა რობოტმა? მოდი აქ. გამოიქცევ ეხა. აპა, აპა, არ მევასება ეს ამის სუპერი. გამოიქეცი, გამოიქეცი, გამოიწიე ბიჭო, გამოიწიე ჩემო. ბილწი სიტყვებისთვის ბოდიში. ანუ რა უბრალოდ ეს შემოვთქვი, მაგრამ არა უშავს. და თუ გინდათ რომ ვლოგებიც გამოვიდეს, დაწერეთ კომენტარებში, ანუ თუ გინდათ რომ ჩემ არხზე, ან ცალკეც არხიც მაქვს მეგობრებო და ვლოგებს იმაზე გადავიღებ, პრობლემა არ მაქვს მე. 14 გამომწერიანი არხი მაქვს ერთი. უბრალოდ შევქმენი და Brawl Stars-ზე ერთი ვიდეო დავდე. Gaming Ready-სთან ერთად. Gaming Ready-ს ყოველ ვიდეოში ვახსენებ. ამიტომაც მისი არხის ლინკი, მისი ვიდეოს ლინკი, რომელზეც უნდა აგროვოს მან 20 ლაიქი, 20 ლაიქი, ზუსტად 20, იქნება აღწერაში, ვიდეოს აღწერაში. ლინკი აღწერაშია და გადადით, გამოუწერეთ არხი და ავიყვანოთ მისი ის ვიდეო 20 ლაიქზე. ჩესტ ოპენინგის ვიდეო რომ აქვს გადაღებული მას, მართლა კარგი ბედი აქვს სხვის აკაუნტებზე, როგორც თვითონ თქვა და დავიწყოთ, აბა მოიცა, ეხლა დაგიბრუნდებით მეგობრებო. ანუ აუ ვერ ვაპაუზებ, არა უშავს. არა, უკვე ისინი ვარდისფრები გამოდიან. ია, ვარდისფერი რაღა იყო და. აუ, რა ფერიც არის რა დამავიწყდა სახელი. ოპა! კაქტუსთან დაუდგები. არა, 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 არ მომკლა, არ მომკლა, არ მომკლა, არ მომკლა, არ მომკლა. გადავრჩი, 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 მეგობრებო. გადი, მოდი აქ, მოდი რობოტ, მოდი რობოტ, მოდი რობოტ. იე! მგონი ეს ხელი მოვიგეთ. ძალიან ცოტა დარჩა HP, არა, 60000 დარჩა, მაგრამ ეგ არაფერი. ოპა! არა, რა, ეს რას დარბის ბიჭო იმენა? არა, არა, ჩემიანი მკვდარია. არა, უნდა ვეცადოთ, რომ ამ ხელში ვაფშე არ მოვკვდეთ. არა, არა, 8 ბიტ. 8 ბიტ რა შვები, 8 ბიტ. ეხა თუ მოხვდა, არა. აუ, შენი წავაგეთ. აუ, დეფენსო წავაგეთ, ჩემი კაი. არა უშავს, ეხა ჩემ დიდ აკაუნტზეც გვექნება გეიმპლეი და რო გადავალ დაგიბრუნდებით. გადმოვიდით მეგობრებო, ჩვენ მორიგ დიდ აკაუნტზე, რამდენი ნიუ ივენთია, ფრიზე რა არის? აა, ფრი ჩესტი. ამოვა რამე? არა, შანსი არ არის. არ ამოვა არაფერი. ხომ თქვი არაფერი თქო. აუ, მაკლია ძალიან ცოტა ჯემი. მექნება 30. აქ რამ სკინი არის 30 ჯემად? კი არის, აუ, 300 ჯემი ხო არ ღადაობთ. მეჩა ბოუ. ლინგ მეჩა ბოუ. ეს 10,000 ღირს, ეს ნიუ არის. ეს ბარლი მყავს, ოღონდ ტანსწველია გამოცვლილი. თუ ეგეთი პონტი არის რა. ეს საბოლოო მეჩი იქნება ამ ვიდეოსთვის და რითი ვითამაშო კი არ ვიცი ბიჭო. არ გადამიწყვეტია. მოდი პაიპერით ვითამაშოთ. ბრაულ ბოლი. თუ მოვიგეთ კარგი იქნება. ერთ star token-ს ავიღებთ. აუ, ჩემ, გავარტყი, გავარტყი. აუ, ვერ ვაპაუზებ, ჩემი რაღაც ეხა ხმები იქნება მგონი. და ვაფშე არ შეიმჩნიოთ რა, ყურადღება არ მიაქციოთ რა, მეგობრებო, იმენა. ყურადღება არ მიაქციოთ. არა, აქ ტარა მოიპარება. არ ვიცი, არა, მგონი თუ მოვკლავ, მგონი. მგონი, მოდი ტარა, მოდი ტარა. მოდი ტარა, ნატარა. ე? ეხა ჯობია გადავფრინდე. აუ, პენისთან გადავფრინდი. არა, 6 HP. აუ, ქათამი კაკანებს იმენატო. აუ, კარგით, ო, იმენა. ო, გაჩუნდა ქათამი მეგობრებო. ქათამი გაჩუნდა რა, მაგრა ვთქვი თო. ქათამი გაჩუნდა. რა მაგარი. და არა, აი დღეს კიდე ორი ვიდეოს დავდებ. ერთი კიდე ჩემ დასთან გადავიღებ გეიმპლეის ჩემ დასთან ერთად. არა, ჩემ დასთან გადავიღებ კიდე. აუ, ამ მეჩის მერე ვამთავრებ ამ ვიდეოს და მერე ერთხელ ხო, დღეს კიდე ჩემ დასთან ერთად დაიდება გეიმპლეი და ბიჭო ვერ ვაპაუზებ. მარი! ვერ ვაპაუზებ. მეგობრებო, აი ტარა არის აქ. წავაგეთ, წავ. სოდა თუ კაი სხვა სხვა წავაგეთ მეგობრებო ეს მეჩი -400 და ნახვამდის, ჩემი მიზანია რომ ავიდეთ 50 გამომწერზე და რაც შეიძლება მალე ავიდეთ მეგობრებო. ო, დაიდოს კარგი ვიდეოები და.